თბილისში ვიზიტს განაგრძობს გერმანელი ვეტერანი ფეხბურთელი ლოთარ მათეუსი. გერმანელი სტუმარი დღეს ბავშვთა საფეხბურთო სკოლებს სტუმრობდა. შემდეგ კი ლოთარ მათეუსმა სპორტის სამინისტროსა და ფეხბურთის ფედერაციაში ოფიციალური შეხვედრებიც გამართა. ლეგენდარული ფეხბურთელი საქართველოს დღეს დატოვებს. ასე დაიწყო ვეტერანი გერმანელი ფეხბურთელის საქართველოსში ვიზიტის მეორე დღე. ლოთარ მათეუსი დილით საფეხბურთო სკოლა საბურთალოს ესტუმრა და ბავშვებთან ერთად სამახსოვრო ფოტოები გადაიღო. შემდეგ კი პრესკონფერენცია გამართა. ძალიან კარგი სკოლა. მიხარია, რომ თქვენს ქვეყანაში ფეხბურთს ასეთი დიდი ყურადღება ექცევა. კარგია, როცა თქვენს გუნდებში ბევრი უცხოელი მოთამაშია. ეს ქართველ ახალგაზრდა ფეხბურთელებს ხელს უწყობს გამოცდილების მიღებაში. ძალიან გამიხარდა, როდესაც აქ მოვედი და უამრავი გახარებული ბავშვი დავინახე. საფეხბურთო სკოლის შემდეგ გერმანელი სტუმარი ყველაზე ტიტულოვანი ქართული საფეხბურთო კლუბის თბილისის დინამოს საწვრთნელ ბაზას ეწვია და ვიტალი დარასელიას სახელობის ბავშვთა საფეხბურთო აკადემიას დაათვალიერა. პირველში მადლობა მინდა მოუხადო ბატონ ლოთარს, რომ გვეწვია, გვესტუმრა და ესე ვთქვათ პატივი დაგვდო, რომ ესეთი ლეგენდარული ფეხბურთელი მოვიდა, გაეცნო ესე ვთქვათ ჩვენ ინფრასტრუქტურას, ვთქვათ ჩვენ ხედვებს. დინამოს აკადემიაში ჩვენ თბილისის დინამოს ახალ მწვრთნელთანაც მოახერხეთ გასაუბრება. ბერლეკის განცხადებით მსოფლიოს ბევრ წამყვან კლუბს არ აქვს მსგავსი ინფრასტრუქტურა. ძალიან კარგი ბაზაა. მიხარია, რომ მე უკვე ამ გუნდის მთავარი მწვრთნელი ვარ. ინფრასტრუქტურაზე შემიძლია ვთქვა, რომ მსოფლიოში ბევრ საფეხბურთო კლუბს არ გააჩნია მსგავსი სახის მოედნები და აკადემია. შევეცდები, რომ დინამოსთან ერთად წარმატებას მივაღწიო. საფეხბურთო სკოლების შემდეგ მათეუსმა ოფიციალური შეხვედრები სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრთან გამართა. სამინისტროში შეკრებილ გულშემატკივრებს კი ავტოგრაფები დაურიგა. სამინისტროს შემდეგ ვეტერან გერმანელ ფეხბურთელს ფედერაციაში ზვია ციჭინავმა და რეზი არველაძე მომასპინძლეს. ესეთი დიდი ფეხბურთელების ჩამოსვლა ჩვენ ქვეყანაში ყოველთვის კარგია. უკეთესი იქნებოდა, რომ მათეუსი როგორც ფეხბურთელი ისე ჩამოსული უბრალოდ ფეხბურთელობის პერიოდში უფრო ხშირად ყოფილიყო საქართველოში, ვიდრე ოღონდ ასეთი კერძო მოწვევით. ჩვენ გადავწყვიტეთ გავიკეთებინა საჩუქარი ქართული ბუდის მოყოლებს, გერმანულ ფეხბურთის მოყოლებს ზოგადად ყველასთვის. ლოთარ მათეუსი მოუწვიეთ კლუბის საპატიო პრეზიდენტად. შეიძლება ამას ვაკეთებდით, კი მოვალოდით რაღაც ინტერესს, მაგრამ ახლა ინტერესს ნამდვილად არ მოვალოდით. ფაქტობრივად არ წყდება ზარები, ყველას უნდა მასთან შეხვედრა. ლოთარ მათეუსი თბილისში კომპანია ზედაზენის მოწვევით ჩამოვიდა. დღეს ის გერმანიის და სომხეთის ნაკრებების ამხანაგურ მატჩს გერმანიის ნაკრების ქართულ ფანებთან ერთად უგულშემატკივრებს. შემდეგ კი საქართველოს დატოვებს.